Cargat vogesene batrom, aramarto gușe matkiurebis, aramet, tres, clas, curat reba microbilia, atarșim soplio campionatisken, sadat planetii sau câte secunde bi, arcoem în camar juebului suina obas, da, e soplio campionat, iar e uprecedentom, albat im cut hitrom, cargat vogesene bat, Qatari aris muslimanuri kvekana, da. Rodesat, soplio campionatis, დაწყების წინ დაიწყო საუბარი იმის შესახებ, რომ გარკვეულ ნაკრებებს უნდა გაეკეთებინათ სამკლაურებზე LBGT სიმბოლიკიანი რაღაც გარკვეული მანიშნებლიანი სამკლაურები, მაშინ ყატარის ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ჩვენთან ესეთი რამე დაუშვებელია. Ჩვენ არ მოგცემთ უფლებას, რომ LBGT სიმბოლიკიანი გარკვეული აი ეს მანიშნებლები კონდეთ მეკარეებს თუ კაპიტნებს გუნდის კაპიტნებს და საერთოდ LBGT პირებთან დაკავშირებით კაცრი გარკვეული შეზღუდვები იქნა შემოღებული ყატარში. Ამასთან ერთად იქ სტადიონზეც ლუდის მირთმევა აკრძალეს, იმიტომ რომ ეს მათ გარკვეულ რელიგიას ეწინააღმდეგება მუსლიმანური ქვეყანა და ამასაც ვერ დაუშვებთ. Ამის გამო მთელი ობსტრუქცია მოაწყო ნაკრებებმა, მაგალითად გერმანიის ნაკრებმა FIFA-ს წინააღმდეგ საჩივრის შეტანას გადაწყვიტა, რომ ესო უფლებების შეზღუდვა არისო, ნოიერმა გამოვიდა და პროტესტი გამოთქვა ამის გამო და ალბათ გახსოვთ იაპონიასთან მატჩის წინ ხელები ჰქონდათ აფარებული პირზე და თვალებზეც და ამით გარკვეულწილად დანიშნებდნენ ყველას, რომ აი ესე იზღუდება ყატარში, ესე იგი ადამიანის უფლებებიო და ისე ძალიან კარგად ძალიან მესიამოვნა საბოლოოდ, რომ გერმანიის ნაკრები სწორედ აი ამ გარკვეული ჟესტიკულაციების შემდგომ, როდესაც დამარცხდნენ, ეს იყო ასევე დიდი სენსაცია იაპონიის ნაკრებთან. დანიის ფეხბურთის ფედერაცია ცხოთაშორი წინაამდეგი არის აი ამ გარკვეული შეზღუდვების LBGT თემთან მიმართებით, რომ აი არაძლევენ უფლებას, რომ LBGT სიმბოლიკიანი სამკლაურები ეკეთოს გუნდის კაპიტანს და საერთოდ FIFA-დან საერთოდ გამოსვლასაც კი განვიხილავთ დანიის ნაკრების და დანიის ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლებმა თქვეს და ასევე კიდე რამდენიმე ევროპულმა ფედერაციამ გააჟღერა ესეთი რამ. Ეხლა თქვენ კარგად გახსოვთ, რამხელა სკანდალი მოყვა გურამ კაშიას მიერ თავის გუნდში ჰოლანდიაში ამ სამკლაურის გაკეთებას და თქვა, რომ მეო სხვა გზა არ მქონდაოდა. Თურმე შესაძლებელი ყოფილა აგერ დადგა ქვეყანა. Ეხლა ყატარი არ არის არც ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა, არც ქრისტიანული ქვეყანა, მაგრამ მათ გარკვეული მორალური სტანდარტები აქვთ და მართალია მუსლიმანური ქვეყანა არის, მაგრამ არ დაუშვეს ეს. Არა, ძალიან დიდი მცდელობების მიუხედავად არ დაუშვეს ის, რომ სოდომიის დროშამ არ იფრიალა ყატარის სტადიონებზე. Და ეს ძალიან ფართოდ იქნა გაშუქებული მედიაში. Მე მინდა ხა შემოგთავაზოთ სიუჟეტი, რომელიც აი ამ ობსტრუქციებს ეხება სხვადასხვა წამყვანი ევროპული ნაკრებები. Მიუხედავად იმისა, რომ ყატარის ხელისუფლებამ FIFA-სთან შეთანხმებით მიაღწია იმას, რომ სოფლიო ჩემპიონატზე ფეხბურთში One Love ერთი სიყვარული ანტისისკრიმინაციული სამკლაურის მატჩებზე გაკეთება არ მოხდება, წამყვანმა ფეხბურთის ფედერაციებმა ამის გამო პროტესტი გამოთქვეს ინგლისის, უელსის, ბელგიის, დანიის, გერმანიის, ნიდერლანდების და შვეიცარიის ფეხბურთის ასოციაციებმა. ერთობლივი განცხადება გააავრცელეს One Love ერთი სიყვარული ანტისისკრიმინაციული სამკლაურის მატჩებზე არ გაკეთებასთან დაკავშირებით. ჩვენ ძალიან იმედგაცრუებულები ვართ FIFA-ს გადაწყვეტილებით, რომელიც მიგვაჩნია, რომ უპრეცედენტოა. გერმანიის ნაკრების კაპიტანი და გუნდის მეკარე მანუელ ნოიერი ამბობდა, რომ მუნდიალის ჯგუფურ ეტაპზე იაპონიასთან მატჩში LGBT სამკლაურს გაიკეთებდა. ჩვენ არ გვეშინია შედეგების, გვაქვს გერმანიის ფეხბურთის ასოციაციის მხარდაჭერა. Არ ვიქნებით ერთადერთი გუნდი, რომელიც გამოიყენებს სისარტყელა სამკლაურს. Საბოლოოდ ნოიერმა LGBT სამკლაურის გაკეთება ვერ შეძლო. გერმანიის ნაკრების ფეხბურთელებმა კი იაპონიასთან მატჩის წინ პირზე ხელისაფარებით გამოხატეს პროტესტი და FIFA-ს გადაწყვეტილებას დაუპირისპირდნენ. ყატარში ისლამური შარიათის კანონები მოქმედებს, რომლის მიხედვითაც ჰომოსექსუალური აქტი ჯარიმით, 7 წლამდე პატიმრობით ან სიკვდილითაც კი შეიძლება დაისაჯოს. ყატარის მსოფლიო ჩემპიონატის ორგანიზატორები ამბობენ, რომ არავინ იქნება დისკრიმინირებული, თუმცა ყატარი 2022-ის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა, რომ ვიზიტორებმა მათ კულტურას უნდა სცენ პატივი. დიახ, ჩემო მეგობრებო, აი ეს არის, როდესაც სოდომის წინააღმდეგ არის უკმაყოფილება და ხალხი დგას
როგორც საჭირო არის, აი ისეთი მძლავრი ორგანიზაცია, როგორიც არის FIFA, ისიც კი უძლური არის. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ საქართველოსში რომ ესეთი რამე მოხდარიყო. Მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი ფეხბურთის მამები, ანუ აქაური პოლიტელიტაც იყო და რა ვქნათ ეხლა კაცო უნდა შევეგუოთ, აბა გაგვრიცხავენ, აბა სანქციებს დაგვადებენ, რა ვქნათ, რა გავაკეთოთ და საკლაურები კი არა შეიძლება ქუჩებშიც ყოფილიყო LBGT დროშები გამოკრული, მაგრამ აი ყატარმა ეს გააკეთა. Ai, akidan gamomdinare ukve chans is rom qvelgan sheaghtsia sodomia. Araperi ar darcha, ese igi iseti rats ar ikteboda mati garkveulia es politika, mati garkveulia es midrekilebebi da psokhetveloba shegtseuli sferoebshi. Kulturashi, khelovnebashi, jurnalistikashi, politikashi გვახსოვს რომ პოლიტიკაში მერები, ქალაქის მერები, ხელისუფლებები, ლამის არის პრეზერვატივ წამოცმულები გამოდიან აღლუმებზე. ეს არ არის რაღაცა შეურაცხყოფა ვინმეს ვიმას. დიახ, დიახ, პრეზერვატივებს ჩამოიცვამენ თავზე და ასე ატარებენ აღლუმებს სხვადასხვა დედაქალაქებში, ჩემო მეგობრებო. და ეხლა ეს წმინდა და წმინდა. აი ეხლა შეიძლება ვიღაცამ კრეხელობა ჩათვალოს, ერთხელ დავწერე რომ ესეთი რაღაცა და არაო ეს რაღაცა შე, მაგრამ ფეხბურთი ბევრისთვის არის რელიგია მეთქი და მართლაც ესეა, იმიტომ რომ ადამიანები ამ სპორტის სახეობას ეთაყვანებიან ბავშვობიდანვე და აი განიცდიან, კანკალებენ, როდესაც მატჩები იწყება და აი ძალიან დიდი მოლოდინები არის. წარმოგიდგენია თქვენ ადამიანი ეხლა რო უყურებს ვიღაცა აი უამრავი ადამიანისგან გამიგია რომ აი გერმანიის ნაკრებს გულშემატკივრობდა და ესეთი რო პოლიტიკა რო აირჩია გერმანიამ უარი თქვა საერთოდ გერმანიის გულშემატკივრობაზე, დანიის გულშემატკივრობაზე და შემთხვევაც მეც გერმანიის მიმართ ვიყავი ძალიან დიდი სიმპათიით გამსჯვალული, ეხლა მე გულშემატკივარი არ ყოფილვარ, მაგრამ ასე თუ ისე ხანდახან მინდოდა რომ აი როდესაც თამაშები იყო მოეგო. ეხლა კატეგორიულად ყოველთვის ჩემი აი რა ვიცი მთელი არსებით გერმანიის წინააღმდეგ ვიქნები რომ ჯგუფში ჩარჩენა კი არა საერთოდ ყველა თამაში წაუგია თუნდაც, იმიტომ რომ რომელი ქვეყანაც აირჩევს სოდომიის გზას ის ქვეყანა და მათი ნაკრებები უნდა დამარცხდნენ და უნდა იგემონ ის მარცხნი წრემლები ტირილი რომ აი კარგად გაიგონ რომ როდესაც შენ პატივს ეცემ იმას ის გამოც ადამიანები ჩვენთან საქართველოში 100000 მოწამე ეწამა და უამრავი ქრისტიანი წამებულად მოგვევლინა, ეს ადამიანები ამას ამბობენ რომ ჩვენ გვინა აი ამას ვეთაყვანოთ.